გამარჯობა. ჩვენს მეხსიერებაში ესა თუ ის მოვლენა თანხმლებ განცდებთან და ემოციებთან ერთად აღიბეჭდება ხოლმე. მოდით გავიხსენოთ სასიამოვნო სურნელი, რომელიც ტრიალებს ხოლმე ჰაერში ნაწვიმარზე, ჭექა ქუხილის შემდეგ. ეს გახლავთ სპეციფიკური სუნის და დამჟანგავი თვისების მქონე ოზონი, რომელიც პირველად ჰოლანდიელმა ფიზიკოსმა მარტინ ფონ მაიერმა აღწერა 1785 წელს და რომელსაც სახელი დაახლოებით ნახევარი საუკუნის შემდეგ დაარქვა გერმანელმა ქიმიკოსმა შონბეინმა. დაგვირეკეთ ნომერზე 24090 დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე ოზონით მკურნალობა. ხანმოკლე რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ. ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერს 24090 დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე ოზონით მკურნალობა და ჩვენი სტუმარი გახლავთ ოზონოთერაპევტი, მედიცინის მეცნიერებათა კანდიდატი ქალბატონი ადამ ჭედლიძე. მოგესალმებით ქალბატონო. გამარჯობათ ქალბატონო მარი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ამა თუ იმ მეთოდზე, ყოველთვის გარკვეულ სიფრთხილეს ვიჩენთ, იმიტომ რომ ეს საუბრები ემსახურება საზოგადოების განათლებას და ინფორმირებას. როდესაც ვაწვდით ამ ინფორმაციას, ვითვალისწინებთ ყველა იმ თავისებურებას, რაც შეიძლება ახლდეს ამა თუ იმ მეთოდის გამოყენებას. ამიტომ იმისათვის, რომ ჩვენი საუბარი იყოს მაქსიმალურად ინფორმაციული საზოგადოებისათვის, თავიდანვე უნდა განმარტოთ. რატომ დაიწყო მედიცინამ ფიქრი იმაზე, რომ ოზონი ადამიანისათვის სამკურნალოდ გამოეყენებინა? მიუხედავად იმისა, რომ რეალურად არც თუ ისეთი ხანდაზმული ისტორია აქვს თავად ნივთიერების აღმოჩენას, ანუ მოლეკულის O3-ის აღმოჩენას, მან შეძლო და ადგილი დაიმკვიდრა როგორც მეთოდმა. ამიტომ ჩვენ საზოგადოებას უნდა ავუხსნათ, რას წარმოადგენს ოზონით მკურნალობა როგორც მეთოდი და სად არის ისტორიის სათავე. მოგახსენებთ ისტორიის სათავე, თქვენ სწორად აღნიშნეთ, სათავეს იღებს ჯერ კიდე მე-19 საუკუნის ბოლოსკენ, როდესაც ეს უკვე ოფიციალურად აღწერეს გერმანიაში და დამკვიდრდა როგორც ერთ-ერთი ელემენტი, მოლეკულა სამატომიანი ჟანგბადი. ოზონთერაპიის გამოყენება, ანუ თვითონ თერაპიის ფორმა რატომ მიეცა, რატომ შეიძლებოდა მისი გამოყენება სამკურნალოდ? მოგეხსენებათ ოზონოსფერო, რომელიც დედამიწას იცავს მზის ულტრაესფერი გამოსხივებისგან და უზრუნველყოფს სიცოცხლის დედამიწაზე. თუ კი ოზონი უზრუნველყოფს სიცოცხლის დედამიწაზე და არის სიცოცხლის ხელშემწყობი ერთ-ერთი კომპონენტი, რატომ არ იქნებოდა მიზანშეწონილი მისი გამოყენება, თქვათ, რაღაც დეგენერატიული პროცესის დროს, როცა სიცოცხლის მიმდინარეობა, სიცოცხლე რაღაც რღვევითი პროცესი. მე-19 საუკუნის ბოლოსვე უკვე გახსნილია კლინიკა ბერლინში და პირველი ხელოვნური ოზონ გენერატორი ჯერ კიდე ნიკოლა ტესლას კონსტრუირებულია. ასე რომ თერაპიას აქვს 120 წლის ისტორია, მაგრამ მოგეხსენებათ მეთოდის მედიცინა არის ცოტა კონსერვატიული დარგი. ყოველი ახალი მეთოდის დამკვიდრებას სჭირდება პერიოდი. ოზონს დასჭირდა დაახლოებით 60-70 წელი, რომ დამკვიდრებულიყო როგორც ერთ-ერთი სამკურნალო მეთოდი მედიცინაში. დიახ, მოდით გავჩერდეთ, იმიტომ რომ მაყურებელი უკვე გველოდება. ვუპასუხოთ და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, გისმენთ? ალო. გისმენთ ქალბატონო? გამარჯობა. რა მაინტერესებს ახლა რო ვკითხოთ? არტერიული გიპერტენზიით ვარ დავადებული 48 წლის ვარ. დიახ. და თუ არის ეფექტური ოზონით მკურნალობა, თუ ხონიათ ეს პრაქტიკაში და სად შეიძლება, სად არის მისამართი კლინიკის თქვენი? კი ბატონო. მადლობა შეკითხვისთვის. მოდით განმარტოთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ ქალბატონმა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდა. ასაკი და ასახელა 48 წელი არტერიული ჰიპერტენზია. რეალურად ასეთი კატეგორიული ვერ ვიქნებით. 48 წლის ასაკში არტერიული ჰიპერტენზია, როგორც ჩამოყალიბებული დიაგნოზი, საკმაოდ უხერხულად შეიძლება ჩანდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, თავად დიაგნოზი მოითხოვს დაზუსტებას. შესაძლოა ქალბატონს აქვს არტერიული წნევის მერყეობა, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს, რომ ეს არის არტერიული ჰიპერტენზია, როგორც დაავადება. დიახ, ასაკის გათვალისწინებით უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს არის ინვოლუციის დასაწყისი, ანუ როდესაც ჩვენ ვამბობთ ხოლმე ქალის ჰორმონული სტატუსის ცვლილების პერიოდი, დიახ, მომზადება ეგრეთ წოდებული მესამე ასაკისთვის, ამიტომ ეს უნდა დავაზუსტოთ და მაყურებელმა უნდა გაითვალისწინოს. კი ბატონო, ჩამოყალიბებული ჰიპერტენზიის დიაგნოზი
თემაზე საუბარი ცოტა ნაადრევია, ალბათ ძალიან ახალგაზრდა გახლავთ. რაც შეეხება ოზონოთერაპიას, რა ასპექტში შეიძლება დაეხმაროს ასეთი დიაგნოზის დროს. ოზონოთერაპია ეს გახლავთ კაპილაროთერაპია. მოგეხსენებათ ადამიანის მოზრდილი ადამიანის კაპილარული ქსელი ეს დაახლოებით 100.000 კილომეტრია. ოზონოთერაპია სრულად აღადგენს კაპილარულ სისხლის მიმოქცევას. კაპილარული სისხლის მიმოქცევის ნაწილობრივ აღდგენის შემთხვევაშიც კი ყველა ორგანოს ფუნქციონირება აღდგება. ყველა ორგანოსთან აღდგება საკვების ჟანგბადის მიტანა და ორგანოს ფუნქციონირება აღდგება. გარდა ამისა, ოზონოთერაპიის ეფექტურობის ერთ-ერთი მარკერი შეიძლება ესე ითქვას, მახასიათებელი ეს გახლავთ ლიპიდების დაჟანგვის ხარისხი. ცხიმების, ანუ ცხიმოვანი ლიპიდური ცვლის მოწესრიგება. ის ნიშნავს, რომ არტერიების, ვენების, კაპილარების კედლებზე არსებულ ლიპიდურ ჩანართებს ოზონის ჟანგავს. ანუ მათ კედლებს ასუფთავებს აი ამ ლიპიდური ჩანართებისგან. ესე იგი აწესრიგებს როგორც მაღალი სიმკვრივის, ესევე დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეიდების ცვლას. აქედან გამომდინარე, ელემენტარული პოპულარული ენით რომ თქვა, კაპილარის კედელი გაიწმინდა, სისხლმა გაიარა და წნევა შემცირდა. რაც შეეხება ქალბატონის ასაკს, აქ უფრო მოკლედ მენოპაუზის პრობლემებიც იქნება. მენოპაუზის ეს ცნობილი 34 სიმპტომატიკა, რაც არსებობს 34-ვე ნოზოლოგია. ეს 34-ვე არის ჩვენება ოზონოთერაპიისთვის, როგორც არის ხელების სიმშრალე, როგორც არის ხასიათის ცვალებადობა, ძილის შეფერხება და ასე შემდეგ. ანუ ამ ორივე ასპექტში ოზონოთერაპია მისთვის გამართლებული იქნება. წნევის მოწესრიგებისთვის და მისი მენოპაუზის დამახასიათებელი სიმპტომატიკის ალაგებისთვის. დიახ. დაუბრუნდეთ იმ ხაზს, რომელსაც ჩვენ მივყვებოდით ისტორიულ ჭრილში. როდესაც თქვენ ახსენეთ, მედიცინა არის კონსერვატიული, მოდით გავაფართოვოთ არეალი და ვთქვათ, რომ ზოგადად საზოგადოებაა კონსერვატიული, როდესაც საქმე ეხება ახალ მეთოდოლოგიას. მით უფრო, როდესაც ეს მეთოდოლოგია იკვეთება ჩვენს ჯანმრთელობაზე. განსაკუთრებით საყურადღებოა ის ფაქტი, რომ ნებისმიერ ახალ მეთოდს უხდება ადგილის დამკვიდრება, გზის გაყვალვა იმ ფონზე, რასაც ქვია არსებული მეთოდოლოგიები საუკუნეების მანძილზე ფორმირებული, ან უფრო ადრეულ ასაკში დამკვიდრებული. თავისთავად ეს ქმნის დაძაბულობას და რაც მთავარია, ქმნის საკმაოდ დიდ თაიგულს, აყალიბებს თაიგულს კითხვებისა. ზოგჯერ ეს კითხვები დროულად არის პასუხგაცემული, თუმცა კითხვები არასდროს არ ნელდება მარტივი მიზეზის გამო. როდესაც თქვენ ბრძანებდით ოზონოთერაპიის წარმატებაზე, შეგვიძლია თუ არა დღეს ვილაპარაკოთ ოზონოთერაპიის როგორც მეთოდის გავრცელების არეალზე. ანუ რომელი ნოზოლოგიები, რომელი სამედიცინო პრობლემები არის ოზონოთერაპიის ასე ვთქვათ, გამოყენების სფეროში. მე როდესაც მოგახსენეთ, რომ მედიცინა არის კონსერვატიული, ეს ეგულისხმება დადებით კონტექსტში. მედიცინა უნდა იყოს კონსერვატიული. დამთავრდა ეს პანაცეის და ფილოსოფიური ქვის ძებნის დრო და რაღაც ახალი მეთოდი შეიქმნა, რომელიც გადაარჩენს კაცობრიობას. ეს არ არის სერიოზული საუბარი, რა ვთქვათ. სჭირდება ნებისმიერ ახალი იდეის დამკვიდრებას, ახალი მეთოდის დამკვიდრებას, რომ მე მინდა მოგახსენოთ, რომ ოზონოთერაპიამ ეს პერიოდი წარმატებით გაიარა, საუკუნოვანი გზა ოზონოთერაპიამ გაიარა წარმატებით. მეთოდი არის ესე ვთქვათ გერმანული. გერმანიაში ჩაისახა, გერმანიაში დამკვიდრდა, განვითარდა, ვითარდება და ასე შემდეგ. 15,000-მდე კლინიკა გერმანიაში მუშაობს ამ დარგში. რაც შეეხება ნოზოლოგიებს, გერმანული მედიცინა მოგეხსენებათ დონე და განვითარება. რაც შეეხება ნოზოლოგიებს. დასწავლია მტკიცებულებებზე დაყრდნობით. კი ბატონო, მტკიცებულებებზე დაყრდნობით. ყველაზე ინტენსიურად ოზონი გამოიყენებოდა პირველი მსოფლიო ომის დროს. აი ამ დაჭრილი გერმანელი ჯარისკაცების და მათი ჭრილობების სამკურნალოდ, რა თქმა უნდა, არა ინტრავენური ზოგადი თერაპიის სახით, არამედ ადგილობრივი აპლიკაციების სახით. და ეს ადამიანი ექიმი იოახიმ ჰენსლერი, ვინც ამას აკეთებდა, მისი ქალიშვილი დღეს გახლავთ ოზონოთერაპევტთა ევროპული ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. აი ბოლოს ახლა ერთი თვის წინ იყო ბად კროიცნახში გერმანიაში კონგრესი, სადაც მეც გახლდით უკვე ახალი შემოთავაზებები, ახალი მტკიცებულებები და ასე შემდეგ. რაც შეეხება ნოზოლოგიებს, მოდით ნოზოლოგიებს მოგვიანებით დავუბრუნდეთ, მაყურებელი ისევ გველოდება. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ქალბატონო ადა, ქუთაისიდან თქვენი პაციენტი. მე მოხარული ვარო მარტო თბილისით არ შემოიფარგლებით და ქუთაისშიც ატარებთ თქვენს არაჩვეულებრივ პროცედურებს. მე ღვიძლის პრობლემები მქონდა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად ვცნობ თავს.
და ყველას მოუწოდებდი რომ ოზონოთერაპიას მიმართოს, იმიტომ რომ სად არ ვიყავი რა მეთოდს არ ვიმართეთ, მაგრამ ოზონოთერაპიის შემდეგ ისეთი შვება და ისეთი შედეგი მივიღე გასაოცარი. უღრმესი მადლობა ქალბატონო ადა ველოდებით თქვენს მომდევნო ვიზიტს ქუთაისში. მადლობა თქვენი ეს კითხვა არ იყო მოსაზრება გაგვიზიარა მაყურებელმა, თუმცა ჩვენ უნდა ვთქვათ ერთი რამ. როდესაც რაიმე საშუალებაზე ვსაუბრობთ ჩვენ ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით, ყოველთვის თან დავუთავთ ერთ განმარტებას. განმარტება მდგომარეობს იმაში, რომ ნებისმიერი მეთოდი, ნებისმიერი ცოდნა, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობის სასიკეთოდ უნდა გამოვიყენოთ, არის გათვლილი კონკრეტულ ადამიანზე, ორიენტირებულია კონკრეტულ მონაცემებზე და ცხადია, თქვენ თავად ბრძანეთ. დღეს არ არის მზად საზოგადოება აღიაროს პანაცეა, მით უფრო, როდესაც ყველა მტკიცებულება მოწმობს იმას, რომ არც ალქიმიკოსების ცდელობა დამთავრდა წარმატებით, რომ ყველა ქვა იქცეს ოქროთ და არც მედიკოსების ახირება, რომ შევქმნათ უნივერსალური სამკურნალო მეთოდი. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ბევრი კითხვა, რომელსაც უნდა პასუხი გავცეთ დღეს. ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა, ჩვენება უკუჩვენება, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე და დაუბრუნდეთ შესაბამისად დაავადებათა ნუსხას. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ქალბატონს ქუთაისიდან, მინდა მოგახსენოთ, რომ უკვე ქუთაისში სერაფიმ საროველის კლინიკაში არის ოზონოთერაპია, ჩვენი კლინიკის ექიმები იქ დადიან და ატარებენ, ასე რომ დასავლეთ საქართველოსთან პაციენტებს შეუძლიათ მიმართონ იქ. რაც შეეხება ჩვენება უკუჩვენებას. ოზონოთერაპიას აქვს ძალიან ცოტა უკუჩვენებები, ეს არის წინააღმდეგ ჩვენებები, ალბათ ამას გულისხმობთ თქვენ. ეს არის სულ 4-5, ანუ როდესაც პაციენტი მიდრეკილია უფრო სისხლდენებისკენ, ჰემორაგიული ინსულტები, თრომბოციტოპენიები. ეს არის ანუ დავაზუსტოთ თრომბოციტების რაოდენობის შემცირება, როდესაც პროტრომბინის ინდექსი შემცირებულია, რომ არ გაჩნდეს სისხლდენის საშიშროება. რადგან ოზონი სისხლის დენადობას აწესრიგებს, ათხელებს ამ სიტყვის, არ უნდა შეგვაშინდეს, ხო, სისხლმა უნდა იმოძრაოს. აი ესეთი 4-5 წინააღმდეგ ჩვენების გარდა ოზონოთერაპია თითქმის ყველა დაავადებაზე თავის შედეგს დებს. აქ თქვენ ეს არ გესწავლებათ შემდგომ ქალბატონო მარი, მაგრამ ცოტა გაუცნობიერებელ ადამიანს შეიძლება სკეპსისი მოეძალოს, რომ თუ ყველაფერს უხდება, ესე იგი არაფერს არ უხდება. ეს აბსოლუტურად მცდარი შეხედულება, ადამიანი არ არის ანატომიური ატლასი. ასობით ლიტრის სისხლი, ლიმფა მიმოიქცევა დღე-ღამის განმავლობაში და როგორც ამბობენ ჩვენზე უფრო გამოცდილი და ავტორიტეტული კოლეგები, აი თითიც თუ უჩრგდება ადამიანს, პანარიციუმიც კი სისტემური დაავადებაა. მთლიანად ორგანიზმს უჭერს რაღაც და ამ სიმპტომების სახით გვაძლევს ნიშანს, რომ მივხედოთ და ეს აღმოფხრათ ეს რაღაცა დისბალანსი ადამიანის ორგანიზმში. ჩვენებები რა თქმა უნდა ბევრია, მაგრამ თქვენ რაც ალბათ იგულისხმეთ, ყველაზე მეტად მუშაობს. ანუ დიაგნოზები, სადაც ყველა საუკეთესო შედეგებს დებს ოზონოთერაპია. თორემ მეტნაკლები წარმატებით, მეტნაკლები შედეგიანობით ოზონოთერაპიის ჩართვა შეიძლება ნებისმიერი თერაპიის პარალელურად. ესეც ოზონოთერაპიის ძალიან დიდი პლუსია. მას არ აქვს კონფლიქტი არც ერთ სხვა თერაპიასთან. სხვა შემთხვევაში მე ვერ შევძლებდი ამის გაკეთებას. მე არა ვარ თქო ბიოქიმიკოსი, ან ქიმიკოსი, ან ბიოლოგი, რომ ამეყო მხოლოდ ოზონით მკურნალობა. ჩვენ ვართ ექიმები და ვეძებთ დამატებით გზებს, რა შეიძლება ვთქვათ, მოვიპოვოთ ინფორმაცია, წავიდეთ, შევისწავლოთ, ვიმუშაოთ, ისევ ჩვენი პაციენტების სიკეთისთვის. მხოლოდ აი ამან განაპირობა სწორად ჩემი არჩევანი შევაჩერე მე ოზონოთერაპიის კლინიკის გახსნაზე, ოზონოთერაპიის ჩართვა შეიძლება ნებისმიერ თერაპიის პარალელურად. იგივე ქუთაისში ჩვენ სადაც ვატარებთ ოზონოთერაპიას, ეს გახლავთ ონკოლოგიური კლინიკა. ქალბატონი სოფიკო, მისი ხელმძღვანელი ძალიან პროგრესულად მოაზროვნე ადამიანი, ჩვენ არაფერი არ გვაკავშირებს პროფესიული ურთიერთობის გარდა. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით ისრაელში სამეცნიერო კონფერენციაზე. მან ოზონოთერაპია ჩართვა თავის ონკოლოგიურ პაციენტებში. ქიმიოთერაპიის კურსის შემდეგ, კურსიდან კურსამდე, პაციენტის რეაბილიტაციისთვის და რაც ძალიან კარგი შედეგები აქვთ. მაყურებელი გველოდება, მოგესალმებით, გისმენთ. იცით რა მაინტერესებს, ეს ბავშვობაში იყო დიათეზი, შემდეგ ეს განვითარდა ნეიროდერმიტში და ამ ბოლო დროს უკვე 40 წლის დაახლოებით ასაკისთვის ზოგიერთი ექიმი ამბობს, რომ არის იხტიოზი. აი კანის დაავადებაზე. კი ბატონო. მაინტერესებს თუ ექვემდებარება მკურნალობას. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. უნდა დავაზუსტოთ. თანამედროვე მედიცინამ ცალსახად აღიარა, რომ აი ეს გამიჯნვით ნათქვამი დიათეზი, რომელიც დამკვიდრებული ტერმინი იყო და ხშირად აფასებდნენ ხოლმე იმ სპეციფიკურ სურათს, მაგალითად ლოყებზე ბავშვების ადრეულ ასაკში, დღეს ფასდება როგორც ატოპიური დერმატიტი. საერთო
ქუდი მოეძებნა ამ ყველა პრობლემას და დღეს ამ ყველაფერს ერთად ქვია ატოპიური დერმატიტი და სხვადასხვა ასაკში მას შეიძლება განსხვავებული გამოხატულება ჰქონდეს. ამ შემთხვევაში უნდა ვივარაუდოთ, რომ დიახ, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს იყო ერთი ნოზოლოგია დიახ, კანთან დაკავშირებული, მაგრამ მას ჰქონდა გამოვლინებების შესაძლოა სხვადასხვა ასაკში განსხვავებული, მაგრამ პრობლემად რჩება. დიახ. მოგახსენებთ, კანის დაავადებების დროს ოზონთერაპია აკეთებს რას? ოზონთერაპია აუმჯობესებს კანის ტროფიკას, კანის კვებას. დიახ. კანი არის უდიდესი ორგანო ადამიანის თავის ფართობით, ყველაზე დიდი და კანის ერთ-ერთი ფუნქცია, როგორც გამომყოფი ორგანოს ფუნქცია. რატომღაც აი კონსერვატიულობის თუ სიფრთხილით არ გვინათ კონსერვატულ სიფრთხილის გამო მედიცინა უნდა იყოს ფრთხილი. მედიცინაში ნაკლებად გამოიყენება კანის როგორც გამომყოფი ორგანოს ფუნქცია. ჩვენ შემთხვევაში ამ ჩვენი ოზონის საუნის გამოყენებით ამ კანის დაავადებებზე ძალიან კარგი შედეგები იდება, რაც შეეხება იქტიოზის შემთხვევაში. როგორც წესი, ცარიელ ადგილზე არაფერი არ ჩდება, ხო ქალბატონო მარი? ბოლო დროს აი ეტიოლოგიის დაავადების, ნებისმიერი დაავადების ეტიოლოგიის განხილვისას თუ დისკუსიების მიზეზების შესწავლისას, როგორც წესი ირკვევა, რომ მაინც პარაზიტული ბუნების არის კანის დაავადებების უმრავლესობა. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ოზონთან კონტაქტისას იღუპება ნებისმიერი დაავადების გამომწვევი პარაზიტი, სოკო, ბაქტერია თუ ვირუსი, აი ამ ასპექტში ძალიან კარგად შეიძლება ვთქვათ კანის დაავადებებზე ოზონთერაპია იხმარება უკვე ბოლო 40 წლის განმავლობაში იხმარება, როგორც ინტრავენური, ანუ სისტემური თერაპიის სახით, ასევე ადგილობრივი აპლიკაციები, ანუ ძალიან კარგი იქტიოზებზე და საერთოდ აი თქვენ რაც ბრძანეთ ატოპიურ დერმატიტებზე ძალიან კარგ შედეგებს დევს ოზონირებული ზეთი. ზეთი ეს ერთადერთია, რაშიც ოზონი ინახება, რითიც შეიძლება ის გადავიტანოთ და თქვათ პაციენტმა მოიხმაროს სახლში. დანარჩენი ყველა პროცედურა ჩვენთან ტარდება ადგილზე. აი ამ ასპექტში შეგვიძლია აი ამ დიაგნოზში დახმარება, რა თქმა უნდა, ტრადიციული მკურნალობის პარალელურად გავმეორდები, არ უნდა განვიხილოთ ოზონოთერაპია როგორც პანაცეა და ალტერნატივა. ეს არ არის ალტერნატივა. ოზონოთერაპიის ჩატარება სჭირდება აბსოლუტურად კვალიფიცირებული სამედიცინო პერსონალი, აბსოლუტურად სტერილური გარემო, სამედიცინო გარემო. ოზონოთერაპიას თქვენ ვერ ჩაიტარებთ სახლში რაღაც გადასხმის თუ რაღაცა აბების ფორმით. ეს არის კომპლემენტარული შემავსებელი დარგი და კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, ჩვენ ვართ ექიმები, ჩვენ აი ესეთი დარგები უნდა შევმატოთ ჩვენ რაღაცა იმ ძირითად, ჩვენ ალმა მატერში რაც მივიღეთ განათლება, აი ამ ძირითად ცოდნას და გამოვიყენოთ პაციენტების სიკეთისთვის და არა ის რომ ალტერნატივა, ჩვენ ვერ ვიქნებით ჩვენი თავის ალტერნატივა, ჩვენ ვართ კომპლემენტარული დარგი, ანუ შემავსებელი. ჩვენი კლინიკის ექიმები ნიშნავენ ჩვეულებრივ ტრადიციულ მკურნალობას და პარალელურად კეთდება ოზონოთერაპიის პროცედურები და კიდევ ერთი მომენტი, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩვენს კოლეგებს, რომლებიც ინტენსიურად თავიანთ პაციენტებს უწევენ რეკომენდაციას ჩაიტარონ ოზონოთერაპია, რადგან ოზონოთერაპია ნებისმიერი თერაპიის ეფექტს აძლიერებს. ნივთიერებათა ცვლა ორგანიზმში აქტიურდება, ნებისმიერი წამალი, რომელსაც პაციენტი იღებს, მისი შეწოვა ძლიერდება. ნებისმიერი თერაპიის, ნებისმიერი წამლის ეფექტი ოზონოთერაპიის ფონზე ძლიერდება და უღმესი მადლობა კოლეგებს ამისთვის. მოდით ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ ჟურნალისტმა ქრისტიშანამ მომზადა და გავაგრძელებთ. კეთილს. ყველაზე გავრცელებული ელემენტი ჰიდროსფეროს, ლითოსფეროს და ჰაერის შეუცვლელი კომპონენტია და დედამიწაზე სიცოცხლის არსებობას უზრუნველყოფს. ორგანიზმის ჟანგბადის მიწოდება უწყვეტად და მუდმივად სჭირდება. მის გარეშე ადამიანი მხოლოდ რამდენიმე წუთით ძლებს. ამიტომაცაა ჟანგბადი ასეთი უნიკალური. ჰაერის უკმარისობის შეგრძნება ერთ-ერთი მთავარი სიმპტომია, რომლითაც ორგანიზმში ჟანგბადის ნაკლებობა გამოიხატება. ატმოსფეროდან მის ათვისებას და ტრანსპორტს ხშირად აფერხებს ზღვის დონიდან გადაადგილება, თუნდაც მთაში ასვლა ან თვითმფრინავით, ვერტმფრენით მგზავრობა. ჟანგბადის უკმარისობა ჰიპოქსიის სახელითაა ცნობილი, რომელიც გაუხშავებულ ჰაერთან და დაბალ ატმოსფერულ წნევასთან ასოცირდება და რომელიც აუცილებლად გამოიწვევს ეგრეთ წოდებულ ჰიპოქსემიას, სისხლში ჟანგბადის ნაკლებობას. ორგანიზმის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, პროცესი სხვადასხვა, არც თუ სასიამოვნო შედეგს იწვევს. ზღვის დონიდან მაღლა ასვლის პირობებისთვის ორგანიზმი ყოველთვის უნდა მოემზადოს. ყოველთვის უნდა იცოდეს ადამიანმა მას ფონურად რა მდგომარეობა აქვს ჯანმრთელობის. ჯანმრთელობის არასახარბიელო მდგომარეობა შეიძლება გამოიწვიოს ისედაც ფონური ჰიპოქსია.
ანუ ჟანგბადის შეთვისების ნაკლოვანება. ეს ხდება გარკვეული დაავადებების დროს. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებებია სასუნთქის სისტემის დაავადებები, მაშინ როცა სასუნთქის ზედაპირია შემცირებული. ეს არის ფილტვების ქრონიკული დაავადებები. ფონურად სხვა უფრო მნიშვნელოვანი და სერიოზული დაავადებებს განეკუთვნება, რაც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებები, როცა თავისთავად ჟანგბადის შეთვისება უკვე ფილტვების დონეზეა შეზღუდული და გარდა ამისა არის გულის ქრონიკული დაავადებები, რომლის დროსაც უბრალოდ გულის მუშაობა იმდენადაა დაქვეითებული, რომ ის ვერ უზრუნველყოფს სისხლის მიმოქცევის ისეთ ხარისხს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ადეკვატური მომარაგება ქსოვილებისა ჟანგბადით. მეცნიერების თქმით, დედამიწაზე არ არსებობს ადგილი, სადაც შეიძლება ჟანგბადის კონცენტრაცია მისე მოიმატოს, რომ მოსახლეობისთვის პრობლემად იქცეს. თუმცა შესუნთქულ ჰაერში მისი ხელოვნურად გაზრდა ინტოქსიკაციის მიზეზი ნამდვილად ხდება, რაც ყვინთვისას ყველაზე ხშირია. სხვადასხვა ტიპის მყვინთავებს სხვადასხვა კონცენტრაციის ჟანგბადი ესაჭიროებათ, ამიტომაცაა აუცილებელი მათი სწორად მომზადება. განსხვავებულ სიღრმეზე განსხვავებული რეჟიმით სუნთქვა, ჩასვლა და ამოსვლა რომ დაგეგმონ. სხეული მოქმედი ან წყლის წნევისგან დაიცვან და შესაბამისად ჟანგბადით მოწამლა თავიდან აირიდონ. არის ჟანგბადის ტოქსიურობის სამი სამიზნე სისტემა, ორგანოთა. ეს არის ნერვული სისტემა, ეს არის სასუნთქი ორგანოები და ეს არის თვალი. რაც შივილები შეიძლება ქონდეს ადამიანს. მას აქვს თავბრუსხვევის შეგრძნება, გონების დაბინდვის შესაძლებელია, გულისრევის, თავის ტკივილის, შესაძლებელია განვითარდეს ღებინებაც შეუქცევადი. ჟანგბადით ინტოქსიკაცია არც სამედიცინო სფეროსთვისაა უცნობი. არსებობს გარკვეული დაავადებები, როცა ადამიანს ეგრეთ წოდებული ოქსიგენოთერაპია ესაჭიროება. რეანიმაციაში აპარატზე ჩართულ პაციენტს ჟანგბადი როგორც წესი მაღალი კონცენტრაციით მიეწოდება, რომლის დროსაც ფონური დაავადებების გაუთვალისწინებლობამ შესაძლოა ჟანგბადით ინტოქსიკაცია გამოიწვიოს. ექიმმა აუცილებლად უნდა იცოდეს, რომელ პათოლოგიასთან აქვს საქმე და როგორი კონცენტრაციის ჟანგბადით შეიძლება მისი გამოსწორება. ამტკიცებენ სპეციალისტები. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და ერთგვარად მინდა ხაზგასმით შევახსენო მაყურებელს, რომ დღევანდელი ჩვენი სიუჟეტი იყო მომზადებული ჟანგბადზე, ანუ ორზე. დღეს ჩვენ საუბრობთ ოზონზე, ანუ ოსამზე. მთავარი კითხვა, რომელიც შეიძლება საზოგადოებას ჰქონდეს და სწორედ ამ მეთოდის მიმართ ოპოზიციურად განწყობილ საზოგადოებას მით უფრო მდგომარეობს იმაში, რომ თანამედროვე მედიცინამ ცალსახად აღიარა ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა პროცესი, რომელიც თავისუფალი რადიკალების წარმოქმნას აძლიერებს, ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე რღვევითი პროცესები, რომელიც საბოლოო ჯამში ორგანიზმის დაბერებას განაპირობებს და ასე შემდეგ, მოითხოვს ორგანიზმის დაცვას დამჟანგავებისაგან. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, რაც უფრო ძლიერია ორგანიზმის დაცვითი სისტემა დამჟანგავების წინააღმდეგ, რაც უფრო ძლიერია ჩვენი ანტიოქსიდანტური სტატუსი, როგორც ვამბობთ ხოლმე ექიმები, მით უფრო მეტად დაცულები ვართ სხვადასხვა დაავადებისაგან და მით უფრო დიდხანს შეგვიძლია გქონდეს უფლება ვიცოცხლოთ. მაგრამ, როდესაც ვლაპარაკობთ იმის შესახებ, რომ დიახ ადამიანის ჯანმრთელობის სასარგებლოდ და სასიკეთოდ დავიწყეთ გაძლიერებული ჟანგბადის გამოყენება, ანუ ოსამის გამოყენება, რომელიც ბევრად უფრო მეტად დამჟანგავია, ვიდრე თავად ჟანგბადის მოლეკულა. მაშინ სად არის აქ რაციონალური მარცვალი? რა პასუხი უნდა გავცეთ ასეთ განწყობილ სამედიცინო საზოგადოებას? მოგახსენებთ, ჟანგბადისგან განსხვავებით, ოზონი ერთადერთი მეთოდი, რაც არ გამოიყენება ოზონოთერაპიაში, ეს გახლავთ ინგალაცია. ოზონის შესუნთქვა კატეგორიულად არ შეიძლება უშხამესი გაზია, ის რამოდენიმე წუთში იწვევს ასფიქსიას და პაციენტის მოგუტვას. რაც შეეხება ამის ანტიოქსიდანტურ მოქმედებას, ანუ როგორ არ უნდა დაჟანგოს ყველაფერი ორგანიზმში და დაგვიცვას და შეგვინარჩუნოს ახალგაზრდობა. ჩვენ სისხლთან კონტაქტისას ოზონი მაშინვე იშლება. ეს თავისუფალი რადიკალი მას გამოაქვს
აი ეს თავისუფალი რადიკალები ორგანიზმიდან ატომს. გარდა ამისა, მას აქვს შერჩევითი მოქმედება. ეს არ არის ქიმიური პრეპარატი. ოზონოთერაპია ეს არის ნატურალური კეთილშობილი თერაპია. ოზონოთერაპიის ერთი პროცედურის თანავე აქტიურდება ეს ანტიდამჟანგავი, ანტიოქსიდანტური დაცვის სისტემა. რის ხარჯზე? ოზონის ჟანგავს მხოლოდ დაზიანებულ და დაავადების გამომწვევ უჯრედებს. ჯამრთელ და ახალგაზრდა უჯრედებს ოზონი არ ეხება. ასეთ უჯრედებს აქვს დამცავი ფერმენტი კატალაზა, რომელიც იცავს მათ აი ოქსიდაციური, ეგრეთ წოდებული დაჟანგვის, როგორც ხა დაჟანგვის სტრესისგან. ასე რომ ანტიოქსიდანტური დაცვის სისტემის გაძლიერება თუ სჭირდება ადამიანს, მან აუცილებლად უნდა მიმართოს ოზონოთერაპიას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ოზონოთერაპია ინტენსიურად გამოიყენება კოსმეტოლოგიაშიც, ასე რომ ეს არის გამოახალგაზრდებელი თერაპია. ოზონოთერაპია ინტენსიურად იხმარება გერიატრიაში, ის მუშაობს 100%-ით. ანუ ხანდაზმულთა პაციენტებში, ხანდაზმულთა მკურნალობაში, ჯერ კიდევ ბრეჟნევის მმართველობის დროს მას ჰქონდა ოზონის ლუსტრები. კრემლში ეს ჩვენმა პაციენტმა შემთხვევით ეს ინფორმაცია, ეს ლინკი მოგვაწოდა ამის შესახებ, ისე რომ აი ეს საშიშროება, რომ ორგანიზმში კიდე დამატებით თავისუფალ რადიკალებს ოზონი გააჩენს, აბსოლუტურად გამორიცხულია. რასაკვირველია, ჩვენ ახლა ოზონის ჭაღებზე არ ვისაუბროთ, მაგრამ მაყურებელს უნდა ვუპასუხოთ და შემდეგ დაუბრუნდებით საუბარს. მოგესალმებით, გისმენთ? ალო, გამარჯობა. კარგი გადაცემა გაქვს, ალბათ ნუმარი, დიდი მადლობა გადაცემებისთვის და თქვენ სტუმარს მივესალმები. მაინტერესებს მაქვს გაკეთებული სტენდირება. ამ შემთხვევაში თუ შეიძლება და სასარგებლო თუ არის და ანუ ცხიმების დაწვაზე იყო აქ საუბარი, მაქვს ძალიან ქოლესტერინის უმაღლესი დონე ნორმა და მაინტერესებს თუ შეიძლება ამ შემთხვევაში გაკეთება ოზონოთერაპია და მისამართი თუ შეიძლება. დიახ, ორი კითხვა მაქვს თუ შეიძლება. თქვენ იტარებთ მკურნალობას ლიპიდური ცვლის მოსაწესრიგებლად, ცხიმოვანი ცვლის მოსაწესრიგებლად და მეორე კითხვა, რამდენად კეთილსინდისიერად იცავთ კვების რეჟიმს, რომელიც აუცილებლად გჭირდებათ? კვების რეჟიმს შეიძლება ის დაგვარად, რომ გითხრათ, რომ მე სულ დიეტაზე და აი ყველა ვიცავ ყველანაირ დიეტას ამას ვერ მოგაწყვეტ. კი ბატონო, და შეიძლება გვარად მედიკამენტოზურ მკურნალობას ვიტარებ. დიახ. რაც შეიძლება აი ლიპიდების მკურნალობას ღებულობს სიმვადენკი, სიმგაბი, რაც შეიძლება რომ ქოლესტერინის დონე დამიწიოს დაბლა. მადლობა შეკითხვისთვის. თავიდანვე მე უნდა ვთქვა აუცილებლად ჩვენ შესაძლოა ყველა გადაცემაში არა, მაგრამ ყველა შესაძლო შემთხვევაში ხაზს უსვამთ იმას, რომ ნებისმიერი სამედიცინო პრობლემის შესახებ ჩვენი ინფორმირებულობა ერთადერთ მიზანს ატარებს, რომ ჩვენ შევძლოთ უკეთ თანაცხოვრება ჩვენს პრობლემასთან, რომ არ ვიყოთ მხოლოდ ექიმზე და წამალზე დამოკიდებული და ჩვენი ცხოვრების წესით, ჩვენი არჩევანით ხელი შეუწყოთ გაჯანსაღებას, ხელი შეუწყოთ იმას, რომ დაავადება ნაკლებად მოგვერიოს. შესაბამისად, როდესაც ქალბატონს ვკითხე მეკვებასთან დაკავშირებით, კატეგორიულად მინდა ვთქვა და ვფიქრობ, როგორც ექიმს ამის უფლება მაქვს, თუ თქვენ არ მოინდომებთ, თუ მეტ დროს არ დაუთმობთ კვების რაციონის და რეჟიმის ცვლილებას, გარწმუნებთ, არც ერთი სხვა მედიკამენტი და არც ერთი სხვა მეთოდი ასეთ უნივერსალურ შესაძლებლობას არ მოგცემთ. ამაზე არსებობს აინშტაინის გენიალური გამონათქვამი, რომ არც ერთი პრობლემა არ წყდება იმ დონეზე, რომელზეც ის შეიქმნა. რაც შეეხება ქალბატონის შეკითხვას, სტენტირება, შონტირება არ არის წინააღმდეგ ჩვენება ოზონოთერაპიისთვის, ერთადერთი ორგანული იმპლანტი თუ არის, ანუ გადანერგილი ორგანო თუ აქვს ადამიანს, ამ შემთხვევაში ოზონი იქ ვერ ჩაერთვება, რადგან ოზონოთერაპია ეს არის იმუნომოდულატორული თერაპია, ოზონი აძლიერებს იმუნიტეტს და ჩდება აი ამ გადანერგილი ორგანოს მოცილების საშიშროება. რაც შეეხება ლიპიდურ ცვლას, ქოლესტერინი, გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნეთ, მაღალი სიმკვრივის, დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეიდებს ოზონოთერაპია აწესრიგებს, ისევე როგორც პროტრომბინის ინდექსი, ისე რომ ქალბატონს შეუძლია თავისუფლად მიმართოს ოზონოთერაპიას მისი პრობლემის მოსაგვარებლად, მაგრამ თუ მან არ შეიცვალა ცხოვრების წესი, თუ არ დაიცვა დიეტა, თუ არ შეცვალა აი ეს გარემოებები მისი სიცოცხლის, რამაც ამ პრობლემამდე მიიყვანა. ნუ მაშინ ოზონი კი არა, დიახ, ანუ იზოლირებულად მოდით არ განვიხილოთ. ამ ქალბატონს ჩვენ ახლა მივეხმაროთ, იმისათვის რომ მან მიიღოს გადაწყვეტილება. თვითონ უნდა დაგვეხმაროს დიეტით, სწორი ცხოვრების წესით, ჩვენს ხელთ არსებული ყველა დანარჩენი თერაპიული თუ არათერაპიული საშუალება. და ხშირად კიდევ არის ხოლმე არგუმენტი, რომ ეს ფინანსურ საკითხებთან იკვეთება. მე მჯერა, ძალიან ბევრი თავსატეხი აქვს თანამედროვე ქართულ საზოგადოებას, მაგრამ გარწმუნებთ, ხშირად სასარგებლო საკვები უფრო ხელმისაწვდომი, სწორად მომზადებული საკვები უფრო დიახ, ვიდრე ყველა დანარჩენი საშუალება. ამიტომ ალბათ ამაზე დაფიქრება ღირს. მოდით დაუბრუნდეთ თემას. თქვენ წეხან ახსენეთ, რომ თანამედროვე მედიცინის
მიღწევებმა სხვა მეთოდებთან ერთად ადგილი მოუძებნა ოზონოთერაპიას, თუმცა ისიც ბრძანეთ, რომ სპეციალიზირებული კონფერენციების მსვლელობისას ახალი მტკიცებულებები ჩნდება ამ მიმართულებით. ანუ რომ გადავავლოთ თვალი ისტორიას. თქვენ ბრძანებდით, რომ დაახლოებით საუკუნის მანძილზე მკვიდრდებოდა იგი და 60-70 წელი არის უკვე აღიარებული როგორც მეთოდი. მიუხედავად ამისა, თვით ამ ისტორიის მანძილზეც კი შეიცვალა მისი გავრცელების არეალი და ის შედეგები, რომელიც მოაქვს ოზონოთერაპიას. ამიტომ მე მაქვს სრულიად ბუნებრივი კითხვა და ცხადია, რომ არ დამწამოს ვინმე, რომ ცალსახად ვაშუქებთ საკითხს, აუცილებლად უნდა დაგისვათ კითხვა. რა სიკეთე ან რა სისუსტეები გამომჟღავნდა აი ამ ისტორიის მანძილზე, ანუ როდესაც პროფესიონალები იკრიბებიან, რა ხარვეზებზე, ან შესაძლო სისუსტეებზე, ან უპირატესობებზე საუბრობთ ხოლმე. მოგახსენებთ 2012-13 წლის კონფერენციების მასალების მიხედვით, აი ბოლო კონფერენციაც გერმანიაში, სასურველია უფრო ეფექტური შედეგები, უკეთესი შედეგები იდება ქრონიკული დაავადებების დროს. მაგალითად, აი ბატკროიცნახში საუბარი იყო მწვავე ართრიტებზე და ართროზებზე. მწვავე ართრიტების და ართროზის დროს სასურველია პირველ რიგში სტეროიდების ჩართვა, მხოლოდ ქრონიკული ფორმების დროს, მათი ქრონიკული ფორმების დროს ეფექტურია. აგრეთვე უკვე დამკვიდრდა ოზონო აკუპუნქტურა, ესეც აი ბოლო კონფერენციის მასალების ანუ რო განმარტოთ, რას ნიშნავს? ანუ ოზონით ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებზე ოზონის შეყვანა. მომენტალურად იხსნება ტკივილი, ეს უკვე ტკივილის მენეჯმენტზეც იყო იქ გამახვილებული ყურადღება. ოზონოთერაპია ეს არის ანტიტკივილის თერაპია, ესე ვთქვათ. ტკივილის კუპირება ხდება მაშინვე პროცედურისთანავე. მაგრამ ეს ხდება ოზონის ხარჯზე თუ ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებზე ზემოქმედების ხარჯზე? არა მხოლოდ ბიოლოგიურად აქტიურ წერტილებზე ზემოქმედების ხარჯზე, ოზონის ხარჯზე რა თქმა უნდა. ამ წერტილების გარდა ჩვენ ვაკეთებდით ისედაც ინექციებს სახსრების გარშემო ხერხემლის გასწვრივ, შედეგი იყო იგივე. ანუ ორივე მეთოდი ერთმანეთს აძლიერებს, რითაც ჩვენ დავიწყეთ, რომ არ შეიძლება ერთი რაღაც მეთოდის ესე პანაცეად გამოცხადება და განხილვა. მხოლოდ თანამშრომლობით, მხოლოდ აი კოოპერაციით უკეთესი შედეგების მიღწევა შეიძლება. კონფერენცია მინდა გითხრათ, რომ იყო ორგანიზებული უმაღლეს დონეზე, აქ იყო 8000 მონაწილე. ანუ ოზონოთერაპიას აქვს უკვე თავისი საკმაოდ ძლიერი ნიშა დაკავებული. აქ იყო მთლიანად კომპლემენტარული მედიცინისადმი მიძღვნილი ეს კონფერენცია. აი ეს სიახლე რა შემიძლია გითხრათ. მოდით სისუსტეზე მე აუცილებლად კიდევ გაგიმეორებ კითხვას, იმიტომ რომ სრულიად ბუნებრივია, რომ დრომ გამოამჟღავნოს ძლიერი და სუსტი მხარეები ნებისმიერ საკითხში და მათ შორის მეთოდთან დაკავშირებით ეს, მაგრამ მაყურებელს უპასუხოთ და შემდეგ დავუბრუნდეთ ჩემს კითხვას. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. მე უსმენ თქვენ გადაცემას, ახლა და ოზონოთერაპიასთან დაკავშირებით და ოზონის ლუსტრებთან დაკავშირებით გქონდათ თქვენ ინფორმაცია და მე მინდა გითხრათ, რომ ოზონის ლუსტრები ქართული მეცნიერების მიერ არის გამოგონებული პოლიტექნიკური ინსტიტუტის მეცნიერებმა გამოიგონეს ეს და ვერაფრით წარმოებაში ვერ წავსვით და ალბათ თუ საინტერესო გახდება ალბათ დაუკავშირდებით თქვენს ჩვენ მეცნიერებს და ეს ალბათ გამოგადგებათ ეს ოზონის ლუსტრები ამ კურნალობისათვის აი ამის თქმა მინდოდა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონო ჭიმო, დიდი მადლობა. როგორც ჩანს, ქართველებსაც შეგვიტანია წვლილი ოზონოთერაპიის დამკვიდრებაში, მით უფრო რომ მხოლოდ პოლიტიკური ელიტის უთვლილება იყო, როგორც ჩანს იმ პერიოდში, მაგრამ სამეცნიერო მიღწევის სათავეები ყოფილა თბილისში. დაუბრუნდეთ იმ თემას. რაც ეხება ოზონოთერაპიის სუსტ წერტილებს, რატომღაც 2 წელია რაც საქართველოში არსებობს ოზონოთერაპიის კლინიკა, მოლოდინი არის ყოველთვის ძალიან მაღალი. არსებობს პაციენტების კატეგორია, ვინც აცხადებს, რომ იცით, მე არაფერი არ მიიქნა, მე არაფერზე არ მომიხდა. რა თქმა უნდა, ძალიან მცირე პროცენტი, მაგრამ ასეთები არსებობენ. მაგრამ ისეთი რაღაც, რომ ოზონოთერაპიამ ვინმეს რამე ავნო, ასეთი რამე აღწერილი არ არის აი ამ 100-ლიანი ისტორიის განმავლობაში. ერთადერთი, რაც შეიძლება განვიხილოთ სუსტ წერტილად ოზონოთერაპიის. ოზონოთერაპია ასე კი აწესრიგებს დაავადების პირველ წყაროს, დაავადების მიზეზს და არა შედეგს. ოზონოთერაპია არ კურნალობს მხოლოდ სისტემატიკას. ოზონოთერაპია ებრძვის დაავადების გამოწვევ მიზეზს. ამას შეიძლება გამოიწვიოს, ვთქვათ, ისეთი დაავადებების გამოჩენა ორგანიზმში, რომელიც მანამდე პაციენტს წარმოქმნაც არ ჰქონდა, თუ ასეთი რამ მას სჭირდა. შეიძლება სულ სხვა გამომჟღავნებაზე საუბრობთ. დიახ, თლიანად ხდება, როგორც აი ლაკმუსის კაღალდივით მოქმედებს, თლიანად თუ კი რაიმე პათოლოგიის კერა ორგანიზმში არის, ოზონი ამ ყველაფერს კერას ესე იგი ამოაქვს ზედაპირზე. ძალიან ბევრი იყო ასეთი შემთხვევები, სულ სხვა დიაგნოზით მოვიდა ადამიანი, მაგრამ აღმოაჩნდა, რომ იქ ძალიან ბევრი სხვა რაღაცა დაავადება გამწვავდა. ოზონს სხვა შეუძლია შექმნას, თქვათ, პიელონეფრიტი, ესე იგი გამწვავდა, იქ იყო მარილები, იქ დაიწყო აი მარილები. ანუ მაპროვოცირებელი როლი შეასრულა. მაპროვოცირებელი როლი შეასრულა, მაგრამ ნუ მე მგონი ცუდი არ არის, როცა თქვათ ადამიანი დადის და მას აღმოაჩინა, რომ აქვს სადღაც
ანევრიზმა აორტის და შეუძლია მისი თქვა დროულად პროფილაქტიკა და თავიდან აცილება აი ესეთი დამანგრეველი შედეგების რაც შეიძლება მოყვეს ანევრიზმის გახეთქვას. ეს ერთ-ერთი იყო ესეთი ყველაზე რთული შემთხვევა, რომ აღმოაჩნდა პაციენტს ანევრიზმა სხვათაშორის თავის ტვინში და გაკეთდა მისი ემბოლიზაცია შემდეგ. არის უფრო ესეთი უწყინარი დიაგნოზები, თქვა ადამიანს ოსტეოხონდროზების გამწვავება გამოიწვია. მესამე მეოთხე პროცედურაზე ორგანიზმში თუ კი რაიმე ქრონიკული მიძინებული პროცესი, აი ამ პროცესებს ოზონოთერაპია ამწვავებს აღვიძებს. მაგრამ გამწვავება გრძელდება დღე-ნახევარი 2 დღე და შემდეგ ასაკობრივი თვალსაზრისით თქვენ შეგიძლიათ თქვათ რომელიღაც კონკრეტულ ასაკში უფრო მეტია ვთქვათ მიზანშეწონილობა ოზონოთერაპიის გამოყენების ვიდრე სხვა დანარჩენ კონტინგენტში. ოზონოთერაპიას არ აქვს ასაკობრივი ცენზი. იცით ჩვენი ყველაზე ახალგაზრდა პაციენტი იყო 8 თვის და ყველაზე ასაკოვანი ყავდა 94 წლის პაციენტი. საუკეთესოა გერიატრიაში, ანუ ასაკოვან ადამიანებში, საშუალო ასაკში, მენოპაუზის დროს ბავშვებშიც და ორსულ ქალბატონებში, როდესაც რაღაც ქიმიური პრეპარატების და ანტიბიოტიკების მიღება, რბილად რო ვთქვათ, არასასურველია. ხანმოკლე რეკლამა იქნება ჩვენს ეთერში და შემდეგ დავბრუნდებით, რომ შევაჯამოთ დღევანდელი საუბარი. გადაცემას წარმოგიდგენთ სახალხო აფთიაქი. საიმედო ფარმაცია ყველასთვის სახალხო აფთიაქი. ჩემი ცხოვრების რაღაც პერიოდი საზოგადოებისაგან იზოლირებულად მომიწია ყოფნა. სხვა პრობლემებს ტუბერკულოზით დაერთო. ავადმყოფობას არ დავნებდი და შევძელი რომ ყოფილიყავი ჩემს ახლობლებთან და შვილიშვილებთან ერთად. ჩვენ რეალურად ვეხმარებით ონკოჰემატოლოგიურ პაციენტებს ხანგრძლივ მკურნალობასა და რეაბილიტაციის პროცესში. შემოგვიერთდი. შენს გახდი ამ კეთილშობილური და აუცილებელი საქმის თანამონაწილე. დარეკე ნომერზე 0901 700 526. ყველა მობილური და ფიქსირებული ქსელებიდან. ზარის ღირებულება 1 ლარი. საქველმოქმედო ორგანიზაცია საქართველოს ონკოჰემატოლოგიური პაციენტების მშობელთა კავშირი. პირველად გურმანიაში ქართული წესით მომზადებული ნამდვილი ქართული სამზარეულო. ხოხობი, ნამდვილი ქართული ჩახოხბილი. თვითონ ასოცირდება ჩახოხბილი, ხოხობი. ვახოს და თამთას ტანდემი წისქვილის ქართულ მზარეულებთან. პური მთავარი კომპონენტია, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია სუფრაზე. 6 უგემრიელესი კერძი დები იშხნელების მუსიკის სპონსორი. არ გამოტავოთ გურმანია. ახლა უკვე ყოველ შაბათს 5 საათზე. სიტყვები, რომელიც მუსიკად იქცა. პოეტი, რომელიც სიმღერაში ცოცხლობს. მის ლექსებს მღერიან საქართველოში. პეტრე ბაგრატიონი გრუზინსკისადმი მიძღვნილი საბანო. მე ხომ ლოცვად მინდა ხარე ერთი ციდა. კვირას 17 საათზე. ქართული სიმღერის დღესასწაული პირველ არხზე. გადაცემას წარმოგიდგენთ სახალხო აფთიაქი. საიმედო ფარმაცია ყველასთვის სახალხო აფთიაქი. დაბრუნდით ეთერში, რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენ დღეს მკურნალობის ერთ-ერთ მეთოდზე ვსაუბრობდით, რომელიც როგორც აქამდე ვისაუბრეთ, არ წარმოადგენს რასაკვირველია უნივერსალურ საშუალებას. იგი არ არის პანაცეა, თუმცა არის ძალიან ეფექტური დამხმარე მეთოდი და ამისათვის ჩვენ უნდა ვიცოდეთ მისი ადგილი და როლი. დიახ.
ოზონოთერაპია გახლავთ დარგი, რომელიც წარმატებით ახერხებს თან არსებობას უკვე საუკუნის განმავლობაში მედიცინის ყველა სხვა მიმართულებასთან. ჩვენი კლინიკა ხდება უკვე 2 წლის და უკვე დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ფუნქციონირებას, უბრალოდ ვაგრძელებთ უკვე გაზრდილი რესურსით ახალ კლინიკაში. ამისთვის მე მდობისთვის დიდ მადლობას ვუხდით ჩვენს ქართულ პაციენტებს და ქართულ კოლეგებს. ეს იმის ნიშანია, რომ დარგი დამკვიდრდა საქართველოში, ის რა თქმა უნდა განაგზობს თავისი საოცარი შედეგების დადებას, თან არსებობას ყველა სხვა მიმართულებასთან და განვითარებას მომავალში. ესე რომ უღმესი მადლობა კოლეგებს და პაციენტებს და გელოდებით ჩვენთან ახალ მისამართზე გაზრდილ, გაფართოებულ კლინიკაში უკვე ახალი სერვიზებით და ადმინისტრირების ახალი მეთოდებით. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. დღეს ჩვენ საუბრობდით თემაზე ოზონით მკურნალობა და ჩვენი სტუმარი გახლდათ ოზონოთერაპევტი, მედიცინის მეცნიერებათა კანდიდატი ქალბატონი ადამ ჭეთლიძე. ახლა კი მივესალმებით დღეს 2-ის ნახევარზე. როგორ ბრძანდებით, რა თემები გაქვთ მაყურებლისთვის? ესე იგი მართალია, გამარჯობა, მართალია საფხული დღე არის, მაგრამ შემიძლია ესე დავიწყო გაზაფხული მოვიდა ზაფხული. გაზაფხულის საღამოა 7, ხიდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი. აი ამ სტრიქონებით ყველაზე მეტად იცნობენ ტერენტი გრანელს, ქართველი წიგნის მოყვარულები და არა მარტო წიგნის მოყვარულები, პოეზიის, ყველაფრის მოყვარულები. მოკლედ ტერენტი გრანელი იქნება ჩვენი ერთ-ერთი დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთი გმირი. დღეს არის მისი დაბადების დღე. რაგვარი იყო ის სინამდვილეში, სად გაიზარდა, როგორ გაიზარდა, როგორი იყო მისი სულიერ ფიზიკური, ეკონომიკური მდგომარეობა, ამ ყველაფერზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, კი ბატონო. კარგი, სტუმართან ერთად ამ ადამიანზე ალბათ არ ვისაუბრებთ და სავარაუდოდ ბევრსაც არ ვისაუბრებთ. მე ვისაუბრებ, მიყვარს. მართლა, მაშინ წარადგენ. ტონიკი, მიდი, არა, შენ წარადგენ. შენ რო წარადგენ, მაშინ და უფრო შემიყვარდები. დღეს დაბადებულა, თუ ეხლა მაგას ვეძებდი, დაბადების დღეა? ესე იგი, ტონი კერტისი, ხო? სწორად ვამბობ. დღეს მისი დაბადების დღეა, როგორც ამერიკელებმა დაასახელეს, მაინც საამაყო არც ეს არის. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უყურადღებო მამად აღიარეს ის ჰოლივუდის ისტორიაში, ასე რომ ამ თემას შევეხოთ. სამგეთ ყველაზე სექსუალურ მამაკაცას ჩემი დაამთავრეთ თქვენ მან ორნი. გააგზავნე. მედალადო მემზადებით და ესე იგი დღეს ჩვენი გადაცემა განსხვავებული იქნება, რადგან 1 ივნისთან დაკავშირებით ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს თითო ცინცაძის ფონდი ეხმარება. აი სულ ცოტა ხანში გადაცემაში უკვე დაწვრილებით მოგიყვებით ამის შესახებ. კიდევ ერთი თემა, მუსიკალური თემა. დღეს ჩვენ გავიხსენებთ ძალიან პოპულარულ ქალბატონს საქართველოში. მე არ მახსოვს და არ მეგულება ოჯახი, სადაც ერთი მისი სიმღერა მაინც არ ყოფილიყოს პოპულარული. ეს სუზი კვატროა, დღეს ამ ქალბატონის დაბადების დღეა, ჩვენ მოვისმენთ და ვისაუბრებთ მასზე. წარმატებულ ეთერს გისურვებთ, მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენ ხვალ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რა უნდა იცოდნენ მშობლებმა ზაფხულში, იმისათვის, რომ სტომატოლოგის რჩევები წაადგეს ბავშვებს. ნახვამდის ღირსებას გისურვებთ.